დავიწყო? დაიწყე ნანა, დაიწყე. გამახსენეთ რას ვაკეთებდით კიდე. სულიკოს გოგო ხარ? მოკლედ, ჩამოვედით ჩვენ კახეთში. ჩვენ ეხლა კი არა, კაი ხანია ჩამოვედით. სახლში ვიყავით, ჩვენები ვნახეთ, ასე შემდეგ. სამი დღით ვართ კახეთში ჩამოსული და ამ სამ დღეს ქვია ყველაფერი ისე როგორც სკოლის დროს. ვაკეთებთ ყველაფერს, რასაც სკოლის დროს ვაკეთებდით. ყველაფერს არა შეძლებს დაკვარა. შევიჭრით მას ახმეტაში, გავისეირნებთ სოფლის ცენტრში, მზეს ვმზირით და ნაყინით ხელში. მოვიპარავთ ტყემალს და კიდევ რას გავაკეთებთ არ მახსოვს, ამიტომ ცოტა ჩავქათავ, ამას ცოტა მალე დავდებ სთორიზე და ვინც აი იმ დროიდან მიცნობთ, გამახსენეთ რას ვაკეთებდით კიდე კახეთში ისეც, რომ ეხლაც გავაკეთოთ, ლიზიც გამახსენებს ალბათ. ეხლა ეს არ არის ისე როგორც სკოლის დროს, მაგრამ ეხლა პირველ ადგილას მოვედით ლიზის დეიდის საცხობში, რომელიც ახალი გახსნილია და გახსნის დღიდან ჩამოყალიბებული ტრადიციაა, რომ კახეთში ჩამოსვლის შემდეგ პირველი აქ მოვდივართ, რომ უგემრიელესი ნამცხვირები ვჭამოთ და მერე გავაგრძელებთ ყველაფერს. დღეს სად წავალთ ლიზი? დღეს გუგას ვნახავთ და დაგიბრუნდებით გუგასთან. მე მგონი ჩვენ გუგას ვეღარ ვნახავთ, ხო? გუგა დღეს მე მგონი ჩვენ ვეღარ გნახავთ, იმიტომ რომ ეგ როგორია მინი და მოვიდა. აი მაგრად აძმის რა. აღარ ხედე როგორ თვლს. სასეირნოდ გამოვედით. მანქანა გავაჩერეთ, გადავედით, რომ ფეხით გაგვესეირნა ახმეტაში და როგორც კი გადავედით, ეგრევე წვიმა დაიწყო და ეხლა ისეთი სეტყვაა, რომ მანქანაც შემოვაფარეთ ვითომ ხეების ქვეშ, მაგრამ აქაც საკმაოდ აყრის, ხო? მაგრამ აყრის. კარგი, ამიტომ გუგა, ჩვენ ხვალე გნახავთ. ხვალე აუცილებლად გნახავთ. გუგას ნახვა ხო გადავიფიქრეთ. ეხლა აქ გამოიარეს ბექამ და გუგამ. დავედევნეთ და თურმე აქ არის და ეხლა აქ ვნახავთ გუგაზეც და ბექასაც. აი. მაიტა გაიყვანეთ რა. აბა რო ჩამოვალ გნახავთო. რაც ჩამოვედი ჩვენზე ვლაპარაკობთ. უნდა გნახო. რა შვები? როდის ჩამოხვედი? წეღან. დაგინახეთ. ბექამ გვითხრა რომ გნახავთო რო ჩამოვალო და ესე შემთხვევით დავედევნე და შემთხვევით ვიპოვე. მოიფარგლე. აბა რა ხდება? მივიდივართ მატანში. გუგა! უნდა ვენდობოდეთ ბექას. რას აპირებ დღეს? არა, სახლში ვარ რა. კაი, მე ახლა სახლში უნდა მივიდე, საჭმელი გავაკეთო. და მერე იმეს გამოგივლის, პრინტერით უნდა გამოვიდე. ხო, რა, სახლში ვარ. ისა, გიო დავტოვოთ ბირჟაზე, კაროჩე და მერე ნანა გადავიდეთ. ხო, ნანა თუ გინდა ასეირნეთ ჯერ კიდე. და მერე ჩვენ საქმეზე წავიდეთ. რა საქმეზე მიდიოდი, მეს წამოვალ. პატარა საქმე გვაქვს. რა საქმე? მე რა, შენ ვერ წაგიყვან. კაცების ბაზარი я не понимаю. აი ეგ ჩამოვალ ძმაო. აი ეგ. გადავიდე გიო? აბა რა. აბა რა. შეგეწოდება რას აბა? სულიკოს გოგო ხარ? აბ ხელა მანქანით შენ დასდიხარ? წავიდეთ? ახმეტაში? წავედით. დაგელოდოთ? გამარჯობა. საბუთები თან არ მაქვს. თქვენზეა ავტომობილი გაფორმებული? არა, მამაჩემისა. სად დაურეკავთ? მატნელი. მარცმაცობა გაქვთ? კი. დაგელოდოთ? ჩვენი ქალაქია რა. სიმღერებს მოусმინე. გაითიჯა. აი, გეწყინა რომ მოვედი? შოთიკო, ესე შემთხვევით უნდა გნახო? როგორ ხარ? ხარ? მოვედი წამო დაჯი აბა. აი ეგეთი უნდა. ე ბიჭო, რო რამე მერე ისა სპრინტერი პერევიჩიკებით რო დამოქოქინო. ჩვენ დავიჭირეთ. როგორ ხარ? კამერით დამეცი. ჩაგვიცდნენ, რა ხდება? ალავერდში მივდივართ, ხო წამოხვალ? რომელი შენი მანქანით მივდივართ? ხო, პროსტა აბა ეს დედა დაფეთქებული არის ეს ხუთი კაცის მანქანა არ არის რა უგემო. აუ, დედმიწას მან ასე კიბებზე. ვაიმე ვაიმე. დააკეტეს მოვეს მაღაზია გადი. ო მაშინ დავანგრიოთ ამის დედაც გაქვს რა ამის. ო დედა ვატირე რა. დედა უტირა. ვაიმე ზღარბია. ვაიმე ავიყვანო. მიდი ხო? ლოსტი გაიხადე და შემოდი. დღეს ჩვენ ვიღებთ ვლოგს. ეხლა ვიმყოფებით ნადიკვლის ტერიტორიაზე. აქედან მოჩანს საცხოვრებელი სახლები და მეოცე ტერიტორიული ბრიგადა. აუჩ. იასამა აა ხო? აბა მოკლედ დაიწყო ჩვენი მეორე დღე კახეთში და პირველი ადგილი სადაც მოვედით არის სარვევში, რომ მას შევიჭრათ. აი სალონი ქალთა. გამარჯობა. იცით რა მაინტერესებს? გვერდზე სალონის ნომერი ხომ არ გაქვთ? გამარჯობა, თმის შეჭრა გვინდა თუ გცალიათ? სად შეიძლება სხვაგან რომ შევიჭროთ? მაგის ზემოთაც არის? აბა ვნახავ, მადლობა. გამარჯობა. სალონი არ არის აქ? ორი სალონი, ორში ვიყავით და კიდე მესამეც არისო გვითხრეს და. რომელიმეს რომელსაც ცალია. 2 hours later. ო, ძალიან კაია, ძალიან მომწონს. მადლობა. აბა წარმატებები და ნახვამდის. გასაღებ აბა, წავედით წვადის შესაწველად წყაროებში და გუგა მელოდება, იმდენი ხანია. შემოიფარგლე. წავედით. აუ, გუგა ძალიან ტალახში ყავს. მოიცა, მოიცა, მოიცა. მოიცა, მეყოფა. დაშვები. კამერის ისაბმა მაქვს. ძალიან მაგარი სიმღერები. არ გინდა იყოს გუგა, კაი სიმღერებია. ავწიე. ეს ვინ არის კაცი? აქ ვარჯიშობ ხოლმე? მოდი ახლა მე მივატრიალებ და მატეს გაჩვენებთ. სად უნდა ვიყიდოთ სამწვადე? ვაიმე, ეს რა არის? მე გავაშორე. რა კარგ ფორმაში ხარ, რა არის? ის რაღაცა მე მამაჩემის. ეს გზები მე არ ვიცი, შენ საით უნდა დიხარ. აბა თუ გახსოვთ, აი აქ გამოცდებზე რომ მივდიოდით და წყალი რო წყალი ვინა აი აქ აი აქ. აქ გაგვიფუჭდა ვიტო და აი აქ აავსეს გოგოებმა წყალი და 5 ליტრიანი წყალი აავსეს გოგოებმა ძლივს და მოიტანეს ნახევრად სავსე და გუგამ გადაღვარა. იყო მგონი და ბოტრი აავსე. რადიატორის მილი გვქონდა გახეთქილი. ეგ იცის ყველა ვინც გვიცნობს და კიდე ის ცხვარი რო გვყავს მედალიზის თბილისში ჩაყვანილი ვიტოთი. სხვათა შორის მუკიჩიც გვახდა ცხვარის დაჭერაშიც მიიღო მონაწილეობა და გომბორზე გამოჩერებინა. თვალი ჩავაყლაბინო თვალები და თვალები დააჭყიდეს. ბარიო. უნდა ვთქვა აპდეით, იმიტომ რომ სახლიდან რომ გამოვედი ვთქვი მწვადის შესაწველად მივდივ. მიდი. მოკლედ ჩვენ ყველას დაგვეზარა მწვადის შეწვა და ესე ტყის ფორმით წამოვედით ყველა თელავში ისევ სასეირნოდ.. გამარჯობა. აუ, ბურთი მაინც გვქონდეს ვითამაშოთ. წამომეღო ის ჩემი ბურთი. საუკუნოვან ჭადარში ჭადართან მოვედით. ე რამდენი? მე როგორც ვიცი 800-ზე მეტი. არა, 800 კი 8000. 800 წელი. გადავძვრე? ხო. გადავძვრე. დავიწყო. 800 არის 8 საუკუნე. 5 minutes later. გაგვარკვიეთ რამდენი საუკუნოვანი ხე არის ჭადარი. აქ სკოლის მე რამდენე კლასში ვიყავი არ მახსოვს, ოღონდ ქვია ექსკურსიაზე ვიყავი და აქ ფოტო გვაქვს გადაღებული, ეს სახელები გვაქვს გარშემო შემორტყმული. ხო, მაშინ ესენი არ ქონდა ესენი და იქამდე შევდიოდით, მაგრამ ალბათ მერე ძალიან აზიანებდნენ. არა, ტოტებს მე არ ვეკიდებოდი მარტო ლიზი, მაგრამ ხო. შენთან არ ლუჩა დავკრიფოთ, ხო? ბადრი, შენ არ გიდგას ალუჩა? ხო, როგორ არა. მაშინ შენთან დავკრიფოთ. მე ვაფშე ისა მაქვს პლანტაცია მაქვს. ალუჩის? ალუჩის პლანტაცია. всё, ამ მანქანისთვის ვარ დაბადებული. უნდა გამატანო თბილისში. წავედით, კაროჩე. წავედით, აბა. არ გამაგონო რუსული. მაშინ გადავშვი. აბა, თელავი, ბადრიჩის მანქანა და რუსული სიმღერები. გაპარიო. აბა, ჩვენ ჩამოვედით ახმეტაში და ეხლა მივდივართ ალუჩის მოსაპარად. სად მივდივართ? ზუსტად ვიცით სად მივდივართ? ზუსტად ვიცით სად მივდივართ ალუჩის მოსაპარად. მე ვიდეოს ვიღებდი და იმას ახმეტას ჩამოეფარე. გოგოები როგორ არიან? გაპარიო. რა გეძინა? თან უკნიდან გადმოვძვერი, იცით? არ იხსნება ეს კარი და. ვაიმე ბარდებში ავიბლარდე. ვაიმე. ვაიმე არავინ. ა, ვაიმე ტალახია ძალიან. ახლა ჩვენ შემოვედით ზარა აქ თითქოს გუშინ ცეკვა იყო. არა და შოთი. გააზარალა ყველაფერი, გახედე აგე. შოთიკოს აქ მოსვლა არ უნდა. შოთიკოს შემოსვლა არ უნდა. ახლომლის ალუჩა არ მოვიპაროთ. ერთი და იგივე ჯიშის ალუჩაა ნეტა? იცნოს, აი ხო უჭვილი იცნობს სად დავკრიფოთ და. იცნონ მერე რა. ხო? მატნელებო აქ რო იცნოთ რომელ ალუჩას ვკრიბავთ, ხო არ გაგვიბრაზდებით? არა მე მგონი. ბალღომიდან აქ. გოგო, ეს ერთ ხელს რო ვერ ვკიდები, ეგ მაგით. თორე მე ეს რო ვიცი. აი ის რო ვთქვი სოფლის ცენტრში, მზესუმზირით ხელში მეთქი, აი აქ ვართ ეხლა იმ ცენტრში. დაიწყო ჩვენი მესამე დღე კახეთში. ეხლა არ ვიცი. სად მოვასწრებთ კიდევ წასვლას? აბა. ეხლა გიოს მივყავარ თავისი მოტოციკლეტით. რო ლიზის შევხვდე და ცოტა მეშინია, მაგრამ The crow flies straight, a perfect line. On the devil's bed until you die. ძალიან მეშინია. აქ ცხოვრობს ჩვენი მუკიჩი. და სკოლის დროს, როცა ჩამოვდიოდი ხოლმე ამ გზით, ყოველთვის აი იმ ფანჯრიდან იყურებოდა ხოლმე და ხან რას გადმომძახებდა, ხან რას გადმომძახებდა და ეხლა ირლანდიაშია და ვერაფერზეც ვერ გადმომძახებს. ვაიმე, მადლობა! ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. მადლობა. ეს ალუჩაც ჩემია? ჩემია ხო ალუჩაც? ელე ცეკვაზეა ეხლა? ორი სინაქთევარია დე. აუ, შევიდე? შევიდეთ ელესთან. წამო. გამარჯობა. დაგესწრებით თუ შეიძლება. მოვბრძანეთ, მაგრამ გავალ თავით. აუ. რას ვაკეთებთ? მასწავლებელს უნდა ჩავეხუტოთ? მოემზადეთ. 1 2 3 4. მოდით, მოდით. არ შეიძლება მოქცევა, იცით? კაი, არ დავიყიდო და ისე. მიდი თქვი. ჩემს ტიკტოკებს ადებ ხოლმე. და ლაიქით გამოიწერეთ. მადლობა ბავშვებო, კარგად. მეორე ჯგუფიც დაიწყო ანსამბლი და მასწავლებელი როგორც იქნა დავიყოლიეთ იმაზე, რომ ვარჯიშს დავესწროთ და მათ შორის მივიღო მონაწილეობა მეც. სად დავდგე მას? აგვიანებთ ბავშვებო. სადამდე ჩადიხართ ბავშვებო, რა არის? მალე მეთქი ნაწილი წარ. აი უკან გადასვლას ვერ ვაკეთებ, დანარჩენში ხომ მაგრად ვიყავი. ისე ხვდები რომ არაფერი არ ხდება ისე როგორც ვამბობ ხოლმე. გუშინ სახლიდან გამოვდიოდი, დავიწყე გადაღება მწვადის შესაწველად მივდივარ მეთქი და თელავში აღმოვჩნდი. ეხლა გადავიღე მეთქი რომ მოვდივარ ტაძარში მივდივარ მეთქი და ცეკვაზე ვარ მოსული. ეხლა შემდეგი სად მივდივართ ლიზი მითხარი? რო შემოვა ტრაქტორის ვაგროვებ ფულს, ტრაქტორი უნდა დავითრიო და გასეირნოთ ხოლმე შენ და ლიზი. წავედით. ჰაუ. მშვიდობის არის. მოკლედ დასრულდა ჩვენი კახური დღეები და მივდივართ თბილისში. ეხლა უკანა გზას აღარ გადავიღებთ, იმიტომ რომ ცოტა მეზარება და თან გზაზე არაფერი საინტერესო აღარ ხდება. ამიტომ დაგემშვიდობებით აქედან. დაგვილაიქეთ, დაგვიკომენტარეთ, გააზიარეთ და კიდევ რაც მინდოდა რომ ეთქვა, ამოჭერეთ თქვენთვის საყვარელი მომენტები, გასთორეთ და დამთაგეთ სთორებზე. და ბექას ინსტაგრამი გამოიწერეთ. და ბექას ინსტაგრამიც გამოიწერეთ.